ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის მიერ ჩატარდა ჰაკათონი განათლების ტექნოლოგიების მიმართულებით. ჰაკათონში მონაწილეობა მიიღო 11 გუნდმა, რომელიც დაკომპლექტებული იყო როგორც სტუდენტების მიერ, ასევე აბიტურიენტების მიერ. ჟურის წევრებმა შეაფასეს მათი ნამუშევრები როგორც ინოვაციების და ბიზნეს მოდელის მიმართულებით, ასევე შეაფასეს თვითონ წარდგენა, ეგრეთ წოდებული pitch deck-ი. რა თქმა უნდა, გადაწყვეტილების მიღება არ იყო მარტივი, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ყველა სტუდენტმა მიიღო დიდი გამოცდილება და მზად არიან, რომ მიიღონ მონაწილეობა იმ პროექტებში შემდგომ, რომელსაც უნივერსიტეტი აუცილებლად შესთავაზებს მათ და ეს მნიშვნელოვანია მათი შემდგომი განვითარებისთვის, პროფესიული უნარ-ჩვევების გამომუშავებისთვის და სამომავლო წარმატებისთვის. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი და კომპანია CityPay საქართველო დიდი ხანია პარტნიორობენ სხვადასხვა მიმართულებით. ესეც ერთ-ერთი პროექტი იყო, სადაც ჩვენ ვიყავით სპონსორი, დავაჯილდოვეთ გამარჯვებული გუნდები, ძალიან მაგარი გუნდები იყო, ძალიან მაგარი მონაწილეები, მომზადებული ბავშვები. ვუსურვებ, რომ არ შეეშინდეთ, გააგრძელონ, ძალიან დიდი შესაძლებლობები არის მათ ხელთ დღეს და დარწმუნებული ვარ, უახლოეს მომავალში ძალიან მაგარ პროდუქტებს დადებენ. ჩემი და ჩემ გუნდის აპლიკაცია გახდა ჟიურის ერთ-ერთი ფავორიტი. მისი მთავარი იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ სტუდენტებისათვის მიეცა მოტივაცია, რაც უფრო მაღალ აკადემიურ მოსწრებას მიღებდა სტუდენტი, მას ერიცხება პოინტები, რომლებიც შეუძლია შემდგომში გადაცვალოს ნებისმიერ რესტორანსა თუ კაფეში და აძლევს მათ შესაძლებლობას, რომ იზრუნონ საკუთარ მოტივაციასა და აკადემიურ მოსწრების გაუმჯობესებაზე. რა თქმა უნდა, ძალიან გახარებულები ვართ, როგორც მე, ასევე ჩემი გუნდის წევრები, რომ ასეთი შესანიშნავი გამოცდილება მივიღეთ და ასეთი კარგი შედეგი დავდეთ. მე ვარ გუნდი EduMatch-ის წარმომადგენელი. ცოტა ხნის წინ იფსუს ჰაკათონზე გავედით მესამე ადგილზე. ჰაკათონმა ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება მოგვცა. ვისწავლეთ გუნდური მუშაობა, ვისწავლეთ ფიჩინგი და თუ როგორ უნდა წარვადგინოთ იდეა სწორად ჟიურს. დიდი მადლობა იფსუს მსგავსი ინიციატივისთვის და იმედი გვაქვს, რომ ბევრი მსგავსი ინიციატივა გვექნება მომავალში. დღევანდელმა ჰაკათონმა წარმატებით ჩაიარა, ძალიან ბევრი ახალი სქილები შეგვძინა. ეს არის გუნდური მუშაობა და დროის მენეჯმენტი. გვქონდა 48 საათიანი დროის პერიოდი, სადაც უნდა შეგვექმნა პროდუქტი და ასევე ძალიან საინტერესო და სახალისო იყო მეგობრული შეჯიბრები. მადლობა მინდა გადავუხადო შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს, რომ ასეთი კარგი ივენთი ჩაატარა და იმედი მაქვს, რომ კიდე გაგრძელდება ეს ტრადიცია.